მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. ეს არის გადაცემა რიცხვების ძალა, სადაც იქნება სენსაციური ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რას მალავს ჩვენი დაბადების თარიღი. როგორ არის ის დაკავშირებული ფილოსოფიასთან, ფსიქოლოგიასთან, ეზოთერიკასთან, ასტროლოგიასთან და სხვა შემეცნებით საკვანძო მიმართულებებთან, რომლითაც ვსწავლობთ საკუთარ თავს. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან აქტუალურია ახლა საქართველოში ციფრული ფსიქოლოგია, ნუმეროლოგია, ბედის მატრიცა, ასევე კლასიკური ფსიქოლოგია და ეზოთერიკა, მინდა მთლიანად განვიხილოთ ეს ყველაფერი საერთობმაში, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაც სხვადასხვა სფეროები. ეს არის ერთი მთლიანი ესეთი შეკრული მოცემულობა, რომელიც გვაძლევს საშუალებას შევიცნოთ საკუთარი თავი. როგორც შეგვიძლია ექიმთან ვიზიტის დროს გავიგოთ ჩვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა, ავიღოთ ანალიზები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ციფრული ფსიქოლოგია. რა არის ეს? ეს არის ჩვენი დაბადების თარიღში ჩადებული კოდები. ტყუილად არ არის, რომ ადამიანებს გვანიჭებენ რიცხვებს, თორე ისე ადამიანი რომ დაიბადებოდა ვერ იცხოვრებდა იმის გარეშე, რომ არ სცოდნოდა კონკრეტულად რა თარიღშია დაბადებული. ეს საჭიროა იმისთვის, რომ ადამიანმა შეიცნოს საკუთარი თავი. ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვით 569-470 წლებში მოღვაწე ფილოსოფოს და მათემატიკოს პითაგორას აქვს გამოკვლეული ჩვენი დაბადების თარიღი და ასევე არიან პითაგორელები, ვინც ნუმეროლოგიის ფუძემდებლად ითვლებიან. და ჯერ კიდევ მაშინ განიხილავდნენ ადამიანის დაბადების თარიღს, რაც ძალიან ეხმარებოდა ხალხს წარმატების მიღწევაში. დღევანდელი ჩვენი გადაცემა დაეთმობა რიცხვების და კლასიკური ფსიქოლოგიის ტანდემს, განვიხილავთ იმას, თუ როგორ არის დაკავშირებული რიცხვები, თქვენი დაბადების თარიღი უშუალოდ ფსიქოლოგიასთან. ჩვენი გადაცემის სტუმარი დღეს იქნება ყველასთვის უსაყვარლესი ფსიქოლოგი. ოჯახის ფსიქოლოგი და ფსიქოსექსოლოგი ია როზისი. ძალიან დიდი მადლობა ია, რომ ჩვენთან ხართ დღეს და მიხარია ეს ყველაფერი და მაინტერესებს პირველ რიგში თქვენი მიმართულება რა არის ფსიქოლოგიაში და როგორ გეხმარებათ ადამიანის დაბადების თარიღის ცოდნა? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს ყველაფერი არა შემთხვევით, არაფერი ცხოვრებაში. პირველი რომ ვარ, მოდი ერთ რამეს გავუსვათ ხაზი. ჩემი დაბადების თარიღი არის ერთიანი. აი, არაფერი არ არის დამთხევა, ხო? და ყოველთვის გრძნობდი პირველობის შეგრძნებას და ყოველთვის მინდა რომ ყოფილიყავი პირველი. მოდი ვაღიაროთ, ხაი ლიდერობა მომწონდა. და დიდი მადლობა ამისთვის, ამის შესაძლებლობა რომ მომეცი. ხა, და მე გახლავარ მოკლედ. ია რუსისი გახლავარ, ცხოვრობ საბერძნეთში, მყავს 4 შვილი, ხო? ინცაიცის და ვარ ოჯახის ფსიქოლოგი, ფსიქოსექსოლოგი, ფსიქოლოგი და კინეტიკური ინტელექტის სპეციალისტი. კინეტიკური ინტელექტი საქართველოში არიციან, ზოგადად, აი body language-ის, ხელის ენა, მაგრამ კინეტიკური ინტელექტი მოიცავს უფრო სიყრმისეულად რაღაცებს. ამით თუ დაინტერესებული იქნებით, კი ბატონო, გამოიწვიეთ Instagram-ზე, Facebook-ზე და ნახოთ მოკლედ თუ რას ლაპარაკობ და რას ხსნი ხოლმე. აი ესეთი ინფორმაცია და იცით რა მინდა რომ გითხრათ, საერთოდ ციფრებს, ხო, ძალიან დიდი ძალა აქვს, რატომ? აი, ნახეთ, დააკვირდით ეს რამეს. პირველი შვილი. პირველი კოცნა. სადაც პირველი ყოველთვის არის შთამბეჭდავია დასამახსოვრებელი. ხა განწყობის ფსიქოლოგიით შეიძლება პირველი იყოს კარგი და პირველი იყოს ცუდი. თუ პირველია და ცუდია გვამახსოვრდება, ის შეიძლება თერწობის განმავლობაში ჩაგვრჩეს და ტრავმატი იყოს. სადაც პირველი არის ძალიან ძლიერი ემოცია, პირველობა, პირველი რიცხვი, პირველი განცდა, პირველი გამოცდილება არის ძალიან ძლიერი რა. ჩემი წასვლა მახსოვს პირველი ოპერაში. ძალიან კარგად მართლა ეხლა რაღაცნაირად ეს დავაკავშირეს მუსიკა და ხელოვნება და პირველი ეს აღქმები კი რა თქმა უნდა. და თქვენი ვიზიტიც ჩვენთან პირველი ყოველთვის ეს დასამახსოვრებელი იქნება ჩვენთვის. ნერვიულობ ახლა მე ხო როგორი ადამიანი ვარ იცი? სადაც გარიყული ტიპი ვარ, გეტყვი და მე ძალიან ბევრი შემოთავაზებები მქონია ის ტელევიზიიდან, ის ახლა თქვათ რაღაც პარლამენტის, რაღაც სტუდენტური, რაღაც კავშირები, აი რაღაც ნელ-ნელა შემოგიერთდეთ, ესე მგონია რაღაც დრო მოვიდა ამისთვის და ამას ეტაპობრივად გავაკეთებ, იმიტომ რომ მე მიყვარს მარტო
მუშაობა და შენ უნდა მითხრა რატომ მიყვარს მარტო მუშაობა, იმიტომ რომ ჩემი თარიღი იცი, როდის დავიბადე, აი მიყვარს დამოუკიდებლად საქმის აღება საკუთარ თავზე. არ მიყვარს გუნდთან მუშაობა, პირდაპირ გეტყვი. ანუ მე დავთანხმდე, ეთქობა რაღაცის მიზეზი არსებობს, თუმცა მე ყველას არ ვთანხმდები, იმიტომ რომ იცი რა შეგრძნება მაქვს, გინდა გითხრა. აბა არ მინდა რომ ვიღაცა დავჭრდილო. და შეიძლება ფინალ. ანუ მე არ მინდა რომ ისე გამოვიდეს რომ მე ჩანდი ან ის მეორე მხარე არ ჩანდეს. აქ უნდა იყოს როგორ იცი? ბალანსი. და შენ ისეთი ხარ, პომპეზური ხარ, ხო? გიყვარს ეს ჭვიალი, გიყვარს ლიდერობა, გინდა რომ პირველი იყო. ჩემთანაც ერთიანებია, ჩემი რეალიზება არის ერთიანი და დაბადების თარიღში 3 ერთიანი მაქვს, ანუ 16, მე 12, 91 წარმოიდგინე. მეც ამდენი მაქვს, 3 მაქვს ერთიანი, ხო? კი, ესე გამოდის, კი. და აი, გავართ და რეზონირდება ხა, ანუ, რასაც მეუბნები, ანუ საკუთარ თავზე აღვიქვამ, რომ ანუ ისე ვარ, რომ მარტო მიყვარს ყველაფერი რაღაცა, ანუ დისტანციურად, თუ რაღაცას ვაკეთებ დისტანციურად და აი, უშუალოდ აი ეს მომენტი მაქვს ხოლმე და როგორ მიხარია და მართლა ის წაგან რომ საუბრობდით კადრს მიღმა რომ ადამიანები ერთმანეთს იზიდავენ ენერგეტიკულად აი ეს მომენტიც არის ახლა განსაკუთრებით. და შემეშინდა. რატომ? და ეხლა მე შენ აღიარებას გავაკეთებ. რადგანაც მე ვარ დისტანციური ადამიანი და ეხლა ყველა ხო ვერ მიცნობს და მე ხა ყოფილი მსახიობი ვარ და ეხლა თუ კადრის იქით როგორი ვარ შეიძლება ეხლა უფრო მანამდვილი ვარ ვიდრე აი ჩემს ვიდეოებში და ამას შეიძლება გხვდებოდნენ ადამიანები ანუ მე ხო დისტანციური ვარ და როცა შემოდიან ჩემთან მკვეთრად ურთიერთობებში ნახე შენ ხო ჩემთან შემოხვედი უცბად კი და შენ იცი რა აი თქვათ უცბად აღიარება მივიღე შენგან და მე ხომ დავიმსახურე ეს აღიარება ესე მაქვს რა შეშარიკები თავში და უნდა ვიშრომოთ ჩვენ რომ აღიარებულები ვიყოთ ხო რაღაც ეგეთი ისე გვაქვს რა და ფიქრობ რატომ აქ ეს რეაგირება ხო რატომ შემეშინდა და მე მივხვდი და რატომ ეხა გეტყვი იმიტომ რომ მე ესე ვაკეთებ როგორც შენ ამას ოღონდ გაცნობიერებულად რომ ხალხში გამოუჭრა ემოცია აი როცა ადამიანს დისკომფორტის განცდას უქმნი, მე შეიძლება იწყებდეს თავის თავზე მუშაობას. და მე ეს აი შემოვარდნები, ანუ ყველას ამას ააკეთებ, ვიცი? შენ ხო შენ ჩემთან ეს გააკეთე. და დისტანცირება ის შეგრძნება მქონდა, ვაიმე, ვაიმე, ახლა რაღაც რა ხდება, რა ემოცია ეს. საინტერესო პროცესია და მე წამიერი იყო ეს გაცნობიერების პროცესი და მომეშვა. ანუ მე თვითონ ჩემ თავში ანუ ჩაუღმავდი ჩემთავს ეს ემოცია რა თქმა უნდა, საერთოდ როცა ადამიანს დისკომფორტი გააჩნია, ეს არის დასამუშავებელი. მორჩა. ფშა. მე მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ეს ჩვენი დაბადების თარიღები გავარჩიეთ და ჩვენს მაგალითზე ბევრ რამეს მიხვდება მაყურებელიც და რა მაინტერესებს ახლა რა თქმა უნდა ეს ლიდერობის თემა და ეს ერთიანის ენერგიები დავამუშავეთ და მაინტერესებს აი კლიენტებთან პაციენტებთან, ну, ხო ფსიქოლოგიაში პაციენტი ითქმის უფრო, ხო? კლინიკურ ფსიქოლოგიას შევეხებით, ხო, ფსიქოთერაპევტებისთვის არის სიტყვა პაციენტი და შესაძლოა მაგაზე მიკამათია მე ჩემს კოლეგებთან. ხო, ну, ზოგს არ მოსწონს, ზოგს ანუ ბარიერს უქმნის და ამიტომ. და აი, ყველაზე რთული შემთხვევა, რომელი გქონიათ და დაბადების თარიღი თუ მოქმედებს ამ შემთხვევაში სირთულეზე. აი ორ არ მოქმედებს 15-ში დაბადებული ხალხი. აი, დაბადებული ხალხი არის რაღაცა. აი, რთულები აქვს, ხო? რთულები არიან და როგორ იცი, რამდენად წარმატებულები არიან თავის საქმეში, ხო? აი, აი, თქვენ ავიღოთ მორიელი და 15-ში დაბადებული. ან თებზი 15-ში დაბადებული. ეხლა ისე ვხსნით, თქოს ფსიქოლოგი არა ვარ და ასტროლოგი ვარ და ნუმეროლოგი, მაგრამ მე ეხლა ყველაფერი გავლილი მაქვს ჩემ მეგობრებთან მაინტერესები, ხო? ხო და აი, თევზ ხო დიპრესიურისკენ აქ ეს მიდრეკილება და რაღაც. ნუ აი 15-ში თუ დაბადებული ხარ, სამჯერ და მიდრეკილება და მორიელს ხო ეს აგრესიები რაღაც თავით მას კმენს ხოლმე და დაგლესავს ის მაგარი მაზოხის ტილჩიტება 15-ში თუ ხარ დაბადებული და ნუ აი ყოველი ხო ვერჯი თუა და ეგეთი ტიპი ჩიტება და აი ძალიან დიდი ნჭები აქვს 15-ში დაბადებულ ადამიანებს მაგრამ ფრთხილად უნდა იყვნენ უნდა გააცნობიერონ სად აქვს ეს ჩავარდნები რა მე მყავს ეს რიცხვში დაბადებული შვილი ეს არის რაღაც ორიელი 15-ში მაიმუნის რაღაც არ ვიცი ეთქობა
დედაჩემი მეუნება და აი მე ხმორიელი ვარ და ეთყობა მაგზნობინა რა გადაიტანა დედაჩემმა მაგზნობინა კარგად დამიბრუნდა რაღაც აი თქვენი გამოცდილებით ახლა 15-ში დაბადებული ადამიანები ახლა ჩემი გადმოსახედიდან შევაფასე და ჩემი გამოცდილებიდან აი როგორები არიან 15-ში დაბადებულებს არ აქვთ ბალანსი ანუ არის ან ერთი უკიდურესობა ან მეორე უკიდურესობა და ხშირად ახლა ადამიანები როგორ ვართ მოწყობილი ხო რა უფრო უარყოფითისკენ მიდის ხოლმე რაღაც აი უფრო ადვილი არის რომ გააფუჭოს ადამიანმა ვიდრე გააკეთოს ხო და ესეც ანუ ოქროს შუალედი რო არ აქვს აი 14-ში დაბადებულებს მაგალითად აქვთ ეს ოქროს შუალედი და მშვიდები წყნარები არიან 15-ში ეს შუალედი არ არის ან უნდა იყოს ანგელოზი ან მეორე მხარე ხო ასე რომ აი ამ ბალანსს ვერ იჭერენ და იქიდან გამომდინარე კიდე რომ ძალიან ნიჭიერები არიან ხელოვნება, მათემატიკა, აი ყველაფერი აი ხო სულ ზეპირად იციან ერთი წაკითხვა და ყველაფერი და ამას მე იყენებენ კიდე რაღაცა აი თავის ეგოს დასაკმაყოფილებლად და ხო უჭირთ ანუ აუცილებლად მოცემულობა უნდა იცოდეს ადამიანმა განსაკუთრებით ხო 15 დღეში დაბადებულმა რომ ეს ყველაფერი არ გადაეზარდოს რაღაც უფრო აი დაჩაგვრაში ადამიანების და ეგოში და რაღაცა აი ხო გეთანხმებით ანუ ეს რიცხვი მართლა ყველაზე ისეთია რთულად დასამუშავებელი და რას ფიქრობთ სახელი და გვარი როგორ მოქმედებს ანუ სახელი და გვარი თუ მოქმედებს ოდე ხომ ეს ფსიქოლოგიური ასპექტი განვიხილავს იმიტომ რომ მე ფსიქოლოგი მომიწვით ხო და გეტყვით ახლა ჩვენ გვაქვს განწყობის ფსიქოლოგია უზუსტად ბიჟდები და რა თქმა უნდა როცა აი მაგალითად ჩემ მაგალითზე მოგიყვები მე რაღაცა მექნება მალე და ძალიან მაგარი რაღაცა მოვაკეთო მაგრამ მოკლედ გეტყვით აი მაგალითად მე ჩემი გვარის მიმართ მქონდა ძალიან დიდი კომპლექსი ადრინდელი გვარის მიმართ მქონდა კომპლექსი იმიტომ რომ ამ გვარს მქონდა რაღაც ძალიან მძიმე ისტორია ნახე და ამ გვარის მიმართ მქონდა როგორი განწყობა უარყოფითი დამოკიდებულება გესმის იმიტომ რომ დედაჩემმა არ მომცა მამაჩემის გვარი ნახე და მქონდა მუდმივი შინაგანი კომპლექსი რომ მე ვარ ნაბიჯვარი ნახე პირდაპირ გეტყვით ხო და იმდროინდელი ეპოქა იყო როგორი იცი ახლა დედის გვარზე რო ხარ რას ნიშნავს უკვე ხო და წარმოიდგინე მე წლების განმავლობაში როგორი შეგრძნა მქონდა გაუცნობიერებელი ახლა ყოველდღე ამ თვითონ არ დავდიოდი და ამაზე არ ვფიქრობდი მაგრამ ყოველი გვარის დასახების დროს განწყობა რაღაც დანაჯა იქნება თქვა ხო ხო ამოდი თქვა გოგეშვილი როცა გედევანიშვილი რა საერთოდ არა გოგეშვილი ესე იგი ბატონის ქალი ყოფილი ვარ მე მოკლედ და აი ნახე მე რო შევიცვალე გვარი მე გავთხოვდი და შევიცვალე გვარი ის გვარიც არ იყო აღიარებული გვარი ნახე განწყობა არ იყო ხა რაღაც და ბოლოს მე ხლა რომ ამ მდგომარეობაში გორცავა და ჩემი სახელი და გვარი არის იაროზის ესე ჩემი მეულის გვარი და ძალიან მომწონს. ანუ მე კომფორტულად ვიგრძენი ამ გვარში თავი, იმიტომ რომ ენერგეტიკულად ძალიან ვერ მთხოვით მე ჩემ მეუღლე ერთმანეთს. ვიგეთ ერთმანეთს რა. ხო, კაიგებით და ანუ ხო ხვდები და თურმე რო გამოვიანგარი, ანუ გააჩნია მატრიცულად რო გამოიანგარიშებ, მე ცოტა გამოანგარიშების მეთოდი არსებობს, იცით ხო? ხო, ამას უდობას გადაცემებში ისაუბრებ და ამას გაშლი დარწმუნებული ვარ და მეგობრებო საინტერესო რაღაცები გელით და ნახე ერთიანი ვარ იქაც რა მაგარი პოზიცი არის ერთიანი და წარმოიდგინეთ და რატომ ხო ანუ აქ სკალას გამოვიანგარიშე მე რომ აი წლების მიხედვითაც რომ უკვე რა წარმატებას მიდიხარ და აი ერთ პერიოდი ძალიან ჩაციკლური ვიყავი და ვანგარიშობდი და აი 50 წელიწადი ჩემთან იქნება პიკი საერთოდ ბამ იქნება და ხო როგორი დამთხოვებია ძალიან დიდი დამთხოვებია და მართლა ანუ ეს გვარის ენერგეტიკაც სახელის ენერგეტიკაც რა თქმა უნდა რომ ძალიან მოქმედებს ადამიანზე ეს ყველას მოიხსენება და როგორც ვამჩნევ ხა ჩემთანაც ხოთა შორის ძალიან ემთხოვა ეს ყველაფერი მართალია ჩემი სახელის ენერგია არის რვიანი მაგრამ აი გვართან დაკავშირებით რაც გქონდათ ხო მეც რაღაცა მსგავსი გამოვიარე მეც მინდოდა გვარის შესვლა, მაგრამ მე არ შევიცვალე საბოლოო ჯამში და აი რაღაცა ძალიან რეზონირდა ეს ყველაფერი ჩემთან. რატომ არ შეიცვალე? არ შევიცვალე, იმიტომ რომ ამ მე მომინდა ცოტა გვიან ამ გვარის, ანუ რომ ვისწავლე უკვე რაღაცეები, მივაღწიე ყველაფერს და მე მომინდა შეცვლა გვარის და მივხვდი რომ ამ გვარზე უკვე რაც მაქვს გაკეთებული
ეს ფიდბექი ხო ბრუნდება, ანუ სამყაროსგან ხო ბუმერანგები გვიბრუნდება და ის კარგი რაც მაქვს გაკეთებული, ანუ რო შევხედოთ ცოტა უფრო ესე მისტიური მხარეც, რომ დავინახოთ ამ ყველაფრის, შეიძლება დაიბლოკოს, ხო? ანუ ერთ-ერთ ეზოთერიკოსთან გავიარე ეს თემა და შეიძლება ანუ ის მე რაც მაქვს უკვე გაკეთებული, კარგი ის დაიბლოკოს, ანუ ამ გვარით და სახელით რაც არის გაკეთებული, ხო? შესაბამისად ის შეიძლება უკვე აღარ მოვიდეს ჩემამდე და პლუს კიდე ვიმატებ ახალ მისიებს, ახალ გასაკეთებელ საქმეებს, ანუ იმ გვარის მართალია მფარველობა და ყველაფერი იმ გვარისაც მექნება, მაგრამ აი რაც უკვე დამუშავებული გაქვს, რაც უკვე მიღწეული გაქვს, რაც უკვე გავლილი გაქვს, ის დაიბლოკებაო. ასე მითხრას მე. გადაგაბუკრო პროგრამა, განწყობა შეგიცვა, დამოკიდებულება და ანუ შეცვალა მოიგო ეს გვარი, ეს კარგია. დაიტოვე, ხო? ეს პსიქოლოგიური ასპექტი თუ გავხსნით, უკვე ნიშნავს, რომ შენ ნეგატივები აღარ აქვს ამ ყველაფრის მიმართ. ძალიან კარგი. და დავიყოთ ხოლმე, ამინდა რომ მიმართო ადამიანებს, ძალიან კარგად ვარ გარკვეული ასტროლოგიაში, ფსიქოლოგიაში, ნუმეროლოგიაში და პირდაპირ გეტყვით, მე ბები არ ჩადოქარი მყავდა. ამას არ ვამბობ ხოლმე ყველგან. და ისეთი მაგივრა მტრისას. ხა მე ამ სამყაროს მოვშორდი, პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ძალიან რთულია აქ ყოფნა. ვაიმე არ მინდა რომ პრაქტიკული ვიღა, ძალიან აი ესეთი ძალიან ხარი ვიყო, მიწასთან ვიყო, უფრო ის ძალიან რთულია. ხო და თან გენიკოს რაღაც ჯილდოები რო გაქვს, ხო, ну რაღაცები მოდის სიზმრების სახით, თან სიზმრები რო მეზობელს როდის ჩამოუვაწყე, რატომ უნდა ნახო მე ახლა? მეც მინდა. ხო, მეც მინდა ახლა ვიღაც პეტრეს და პავლეს რა მოუვა, რაღაც და მე რატომ შევაწუხოს და ამით აბა შეიძლება ცოტა შორის თუ გაქვთ ეს მომენტები და აი ესეთი ხედვები ხედავთ სიზმრებს, ხო, ამით აბა შეიძლება. სიზმრების კონტროლიც კი შეიძლება. დაჟე. ეს არ ვიცოდი. ხო და თქიათ უნდა ვიყოთ, როცა მოდიან თქვენთან ნუმეროლოგებთან, ასტროლოგებთან, საერთოდ ეზოთერიკებთან, იმ ადამიანებთან, ვინც სენსიტიურია, თუ რა ინფორმაციას გასცემთ. ზოგჯერ ისე მკვეთრად შეიძლება აღიქვან თქვენი ნათქვამი, რომ შეიძლება ამ ერთმა სიტყვამ გადაუტრიალოს ცხოვრება. მესმის. მე და ხშირი მაგალითები მაგის. იმიტომ რომ აი მოვიდა ხარი მეუნება ასტროლოგმა მითხრა რომ აი მეორე ქმარი ესეთი იქნება და გძალა უნებურად შენ ძილ პირველ ქმარს ანუ გაეყარო. როცა შეიძლება აი მეორე ქმარი და საიდან ეს რატომ მოიყვანა საერთოდ მეორე ქმარი მქალმა. ანუ ხედავთ როგორი მომენტია. კი. მეც ამას ვიძახი ხოლმე ყოველთვის, რომ ანუ ყველას არ შეიძლება ვენდოთ. პირველ რიგში ადამიანი თვითონ უნდა შევაფასოთ, ვინ არის, რა არის, რისთვის მიუღწევია, თავის თავზე აპრობირება იმ ყველაფრის, რასაც შენ გეუბნება. და მერე უკვე ანუ ეს სენსიტიური თემები მართლა ზოგი იმდენად სენსიტიურია ადამიანი, რომ აი მაგალითად მქონია ესეთი შემთხვევა, ანუ ადამიანს ვთხარი, რომ 40 წლის ასაკში გვაქვს უშუალოდ გამოცდა. ახლა აქ მე ერთი მატრიცა მაქვს და აი აქ რო ჩანს ხო, რომ აი აქ 40 წლის ასაკში ადამიანს აქვს გამოცდა და რო ვუთხარი რომ ეს გამოცდა გასავლელი არის და იმის შემდეგ უკვე ანუ იმის მიხედვით წარიმართება ადამიანი შეშფოთდა რაღაცა ხდება ამ 40 წელს ძალიან სერიოზული ანუ და მე უკვე ნელა-ნელა ეს ხო ეს დავარბილე ეს ყველაფერი მეთქი ეს ყველას 100 აქვს და ყველა წელზე რაღაცა ხდება და აი მართლა ძალიან სენსიტიურად აღიქვამს კრიზისი ურთიერთობებში ხო სამწლიანი კრიზისი ყველას აქვს ზოგი ამას გადაახდოს ძალიან ესეთი მტკივნეულად ზოგს არ აქვს ასეთ უის მტკივნეული მტკივნეულია იმ შემთხვევაში თუ ტრამვები იყო ბევრი ბავშვობაში ხო და არ გაქვს ჯონსონი მოდელი ნუ ახლა ახსნას ხო უნდა დრო და ისა ხო უნდა შევეციოთ საერთოდ ჩვენ რთულად უყურებთ ყველაფერს რადგანაც გაადვილებ ამ ყველაფერს ეტყვი რა იცი რა პრობლემას არ წარმოადგენს, თავარია, ან ხელსაწყო კონდეს იმისთვის, რომ პრობლემები მოაგვარო. კი, სწორად, სწორი მიმართულება მივცეთ ყველაფერს. ხო. აბარა, ყველაფერი პრებადია, ყველაფერი. რა თქმა უნდა, არაფერი არ არის ისეთი, რომ ადამიანმა ვერ მოახერხოს და თავისთვის სასიკეთოდ არ მომართოს, ხო? ხواسია. ის ტრამვებიც კი შეიძლება სასიკეთოდ მოვიხმაროთ, წარმოიდგინეთ მე მაგ ტექნიკები და შენც იცი რომ ეს მსვლოვანია რომ გადავლახოთ და გაძლიეროს. რა თქმა უნდა და საერთოდ ანუ ჩვენ ის არ ვიქნებოდით ახლა, ვინც ვართ
ეს ყველაფერი რო არ გაგვეულო, ხო ასია? ანუ ბრილიანტი, ოქრო, ყველაფერი ხო ცეცხლში იჭედება და სერიოზულად ახლა რო ვთქვათ და ხო განვიხილოთ ეს საკითხი ესეა რა. ანუ ადამიანი ყალიბდება, ბავშვიც ახლა თავიდან ხო არ მიირთმევს დანაჩანგლით, ხო? ანუ ჯერ ისე ჭამს ხელით და მერე იხვეწება. ასე რომ ანუ ყველა ადამიანმა ეს უნდა გააცნობიეროს. მოდი მე კითხვას დაგისმევ, ძალიან მაინტერესებს ყველაზე იღბლიანი, ანუ რიცხვიან ციფრი რომელია. აი შეხომ მე ხო ვთქვი 15-ში არიან თქვა ცოტა მძიმე ადამიანები, ხო? დაუბრალოდ. და ყველაზე იღბლიანი? ყველაზე იღბლიანი, მოდი ვთქვათ რომ 10-იანები არიან. 10, 28 ეს არის აი მართლა ფორტუნას ბორბალი. თუმცა ვინ როგორ გამოიყენებს? ეხლა მე მაგალითად 16-ში ვარ დაბადებული და მინდა ვთქვა რომ ვარ იღბლიანი. თან ძალიან და მე-16 ენერგია საერთოდ ანუ ვისაც აქვს ეს მე-16 ენერგია მართლა ძალიან იღბლიანია დადებით ასპექტში თუ აქვს, იმიტომ რომ შენებაა და ყველაფერი თავისთავად მოდის, მაგრამ იდეაში იღბალი, რასაც ქვია და ფორტუნას ბორბალი, რომ შეიძლება უბრალოდ მართლა რაღაცა თავზე დაეცეს ისე არაფრიდან, ეს არის 28-10-ში დაბადებულები, თვითონ აი ილონ მასკიც, ნიკოლა ტესლა და სხვათა შორის მე ისეთი შემთხვევები მაქვს, რომ აი ჩემი უშუალო გარემოცვიდანაც აი ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც აი პირობითად ხო ჩემს ბავშვობაში რო ერთ სკოლაში დავდიოდით და ნუ ძალიან ისეთი უშუალო ადამიანი იყო, გახდა ერთ-ერთი სერიოზული ამერიკული ორგანიზაციის დამფუძნებელი და არის დაბადებული 10-ში, ხო? ანუ ასე მუშაობს ხო ეს რიცხვები. ხუთიანებზე რა სიტყვი? ხუთიანი არის ცოდნა, ხუთიანი არის ესეთი ძალიან მედიდური ენერგია, რომელსაც მოაქვს კომუნიკაციები, მოაქვს ძალიან დიდი, ეცი როგორ რაღაცა ისეთი ძალიან ეს სიტყვაც არ მყოფნის, რომ თქვა ეს აი იეროფანტის იმპერატორის და რაღაც ესეთი ადამიანის გამოვლინება, ხო, ყველაფერი ერთად არის, როდესაც გაქვს კომუნიკაციები, გაქვს ასევე შენი განათლების და შენი, ასე ვთქვათ, სიბრძნის, აი, ხო. ანუ სიბრძნეა ძალიან დიდი ხუთიანში, რომელიც აუცილებლად ყველას უნდა გადასცეს და გაუზიაროს ირგვლივ. ეს არის ხუთიანი. რაც გამომირჩევია, ხო? მე ჩემი 5 ნოემბრით. ხო, 5 ნოემბერთან მე-11 თვე, ხო, მე-11 თვე, ესეც ძალიან დიდი ძალა, იმიტომ რომ 2 ერთიანია და აქ ხო, უნდა ადამიანმა გადაანაწილოს კიდევ ენერგია. ძალიან სერიოზულად, რომ არც დაიღალოს, ხო? და დასახული მიზნები, რომ მიაღწიოს ნაბიჯ-ნაბიჯ. ხშირად უნდათ ხოლმე, ვისაც მე-11 ენერგია აქვს, ეგრევე უნდათ. ხო, აი, ყველაფერი უნდათ, რომ აი, მაშინვე კონდეს რაღაცას დაგეგმავს და რაღაცა მინდა და მე ბოლოს ხო, რაღაცა ცოტა შორს ჩანს და ამ დროს უნდა ესე step by step რაღაცა. ეს ყოველთვის გასაცნობიერებელია, მაგრამ ეს პატარა ნაბიჯებით მე მომწონს ეს პროცესი. მომწონს ეს პროცესი. ძალიან საინტერესოა. ეცი რა მაინტერესებს? ანუ საერთოდ ანუ ადამიანებთან მიმართებაში ხო აი რა უნდა გაითვალისწინონ ყველაზე სერიოზული, როდესაც იწყებენ საკუთარ თავის შეცნობას, საკუთარი ფსიქოლოგიური, მენტალური ჯანმრთელობის შეცნობას, აი პირველი საიდან უნდა დაიწყონ? რა გზას უნდა დაადგნენ და საერთოდ აი რა რჩევას მისცემდით ხალხს საკუთარი ფსიქოლოგიური ჯანმრთელობის გასაუმჯობესებლად? როდესაც აქვს სიბრაზე, მაგალითად ბრაზობ, ძალიან ხშირად ბრაზობთ ხოლმე ადამიანები, ხო? და ეს სიბრაზე, როგორი სიბრაზეა, იცი, ხანზე განმავლობაში ბრაზობ და ეს გვანგრევს, გვანადგურებს და ფსიქოსომატიკაზეც გადადით, ხო? აი, როცა ბრაზობთ, ეს სიბრაზე ხანდახან საჭიროა. იმიტომ ყოველთვის ვიქნები ჩუმად და დაძმებული და წყალში ვიქნები და შაგუბებული, მაგრამ ეს როცა გვაწუხებს ისეთ დონეზე, რომ გვანგრევს მენტალურად, ფიზიკურად, გვაქვს დაღლობის შეგრძნება, გვეზარება ყოველთვის გაკეთება, ხო, არ გვინდა ადამიანებთან ურთიერთობა, გვინდა რომ ვიღაცა მოვახჩოთ, ხო, ეს სიბრაზე. ოღონდ ამას ვერ ვაკეთებთ ხა მორალის გამო, ხო? წარმოიდგინე, ხო? საკუთარ თავის დაზიანებას გადავდივართ უკვე დაზიანება არა, ეხლა მე რო ავიღო და ეხლა რაღაც დავიზიანო, იცი რა, ხო, არ გავსუქთე. მაგალითად, ესე დადება. ადამიანის რაღაც
მე კვებითი აშლილობა დამეწყოს. იმხელა პროცესებია წარმოიდგინეთ. და ზიანება ეს არის, ხო? დავაზიანოთ ჩემი როგორ იცი, ჩემი ცხოვრებისეული გზა, მომავალი. იცი რა მხრივ? აი, მინდა და რაღაცები და აღარ ვასრულებ. აღარ მიყვარს ჩემი თავი. წარმოიდგინე, აღარ მიყვარს ჩემი თავი. მინდა და რაღაც ოცნებები განმეხორციელებინა და აღარ ვარ წარმატებული. საერთოდ წყალშია ყველაფერი თითქოს ჩაყრილი და საერთოდ იმედი გაქრა. აი, ამ იმედზე მაგარისა. იმედი არ თქვა მეუბნები ხომ და რაღაც უკაცრავ იმედი. რატო? სიტყვა. ხო. და რაღაცა საასოციირდებაო და კარგი ვიცი რასთან გულისხმობენ. ესე იგი, ნახე როგორი მომენტია, როცა ცუდად გრძნობ თავს. და ამით როგორ არის ხომ იცი ქართველები როგორ ავათ იცი კბილის ეკიპთან რო არ მიდიხარ ხო იცი და დაჭირა დაერო ამოსაღები რომ გახოლმე question სამი კბილი 4 კბილი და თაიპრის რომ დაგიწყალო და ხო იცი რაღაცას ვაკეთებ ხო რომ დაინახე რაღაც არაჯანსაღი ხო ვეგზნობ თავს კარგად ესე იგი რაღაცა შეასაქმე ესე ეს მენტალურ ჯანმრთელობას. დაჭამეთ ერთმანეთის ოლქმარმა კონფლიქტოვთ და უკვე როგორ არის ნორმად იქცა. არ გახადო ნორმად. არ ჩათვალა ეს ნორმა არის. იგნორი ნორმა არა, აგრესია ნორმა არა, სახში მოსვლა ნორმა არა. ხო, ნუ გახდი ამ ყველაფერს ნორმად. იმიტომ რომ ბედნიერი ხო ვერ იქნები ესე. და შენ კიდე ერთ სამეს დააკვირდი რა. შენ უფლება გაქვს რომ გახდე ბედნიერი. იმიტომ რომ ჩვენ ხო მაგის უფლებას არ გვაძლევდნენ. და თუნდაც მიაჩნდათ ბავშვობაში რომ სულ მათ მიმართ ანუ აი მათი მოდელით უნდა გვეცხოვრო მათი როგორც მიღებული იყო. როგორც იყო წესი, რიგი, ჩარჩოები, ისე უნდა ყოფილიყო. კი. შენ გაქვს უფლება რომ იყო ბედნიერი. შენ იყო წარმოტებული, შენ შეგიძლია იყო ჯანმრთელი, შენ შეგიძლია იყო კარგი სპორტსმენი, კარგი მეუღლე, კარგი შვილი. იმიტომ რომ ჩვენ ადამიანებში იმხელა რესურსი არსებობს. მეგობრებო, იმდენად მჯერა ხა მე ნარკოდამოკიდებულ ადამიანებთან მუშაობ და ისე მიყვარან და ხო ის რომ გაძევებულები ხა მე ჩემი კონტენტი სხვა არის ხა Facebook-ზე რო შეხვალ, სარკასტული ვარ ცოტათი რა ხა მოირი ხო ხო გიქნა თუ არ გამოაფხიზნეს ქართული ხალხი რა და თუ არ მოკბინე ვერ გაუცოცხლე ვერ მოიყვან აზრზე ეს ლამაზ დააგებული სიტყვებით ხო არ გამოდის საქმე ხანდახან რა არ გამოდის სამწუხაროდ და ლოგიკა და გიწკენ ხო მე ხო იცი აზე მოდიხარ ხო და ცოტა ეგეთი რაღაც არის მაგრამ შენ გაგუფლება რომ ბედნიერი იყო გაქვს კი და მივდივართ ისევ და ისევ ენერგიაზე ხო რომ აი ყველაფერი სიბრაზე დაუშვათ რაც არის ეს ჩვენს ენერგიას ასე ვთქვათ ანულებს გართმევს რომ რაღაცა სტიმული ხო აი ყველაფერი არის ისევ და ისევ აი იმ ენერგიების ბალანსი და შენ თუ დაუშვათ არ მიაქცევ ყურადღებას და კონცენტრირებას საკუთარ თავზე გააკეთებ ეს ენერგია გექნება ხო ეს ყველაფერი და ხო შესაბამისად ადამიანებმა უნდა გაითვალისწინონ რომ ამ ენერგიის კონცენტრირება საკუთარ თავზე მოახდინონ და იყვნენ ისინი ვინც არიან ხო ანუ ბევრი მე მქონია შემთხვევა რომ აი არა მხოლოდ მშობლების და უფროსი თაობის მხრიდან რომ აი ესეთი უნდა იყო არამედ თვითონ ჩემი თაობაც რომ აი რა არის რანაირი ხარ იმიტომ რომ ბავშვობიდან განსხვავებული ვიყავი ხა მე ჩემს მაგალითზე ანუ ყოველთვის უცნაური ვიყავი ეს კეტუ ყოველთვის ისედაც ყველა უცნაურია 7-ში და 4-ში დაბადებულები მაგრამ რა ხუ კეტუს თემა სხვა არის მაგრამ აი ამას რომ ასე ვთქვათ გისვამენ ხას რომ გეუბნებიან და შენ ცდილობ რომ უნდა ნორმალური იყო და ვერ წარმოგიდგენია ნორმალური როგორი უნდა იყო ხო აი იმიტომ რომ შენთვის ესაა ნორმა და ამ დროს მართლა ძალიან დიდი ენერგია მიდის, აი ეს ბრაზი ჩნდება, აი ეს უსამართლობის ამბავი ჩნდება და ხო, აშკარად აი ამაზე უნდა მოახდინონ კონცენტრაცია ხალხმა, რომ ეს ენერგია არსად წაიღონ, იყვნენ ისინი, ვინც არიან და მოვა მათთან ყველაფერი ის, რაც მათთვის არის განკუთვნილი. ნახე, ახლა დაინტერესო რაღაცა თქვი, რაღაც ფრაზებს მე ხო ვიჭერ, სადაც მიყვარს ხოლმე ნეიროორთოგრაფიული ტექნოლოგია არსებობს ესეთი მიმართულება, რომ ადამიანის წერილ, თქვა როგორ ფრაზას დაწერს, შეიძლება აი ამ ადამიანის ფსიქოტიპაჟის ზოგადად დადგენა, განმარტო კინეტიკური ინტელექტით. ეხლა ნახე თქვია, რომ აი როგორებიც არიან ისეთები იყვნენ და ზოგმა ადამიანმა არ იცის როგორი არის. იმიტომ ის კლიშე არის მომაგრებული ისეთი კლიშე რომელიც ხმა მომაკრა
ანუ გონია ისეთი ვარ, როგორიც გონი ვარ სხრებს. ნახე? მე საინტერესო ხა. ხო, აჩია ეს რა ის დეგენერატია, ეს დებილია. ახლა გონია ეგეთი ვარ და ახლა როგორ დავჩი ისეთი როგორიც ვარ, ან დებილი ვარ მკაცრავად და ანუ შენ თუ აი არ მოგწონს ეს გომარეობა, ეს კი შენ არ ახარ. აჰა. ანუ შენ თავი არ ახარ. ხო, დაბალი შეფასება გაქვს, ხო, აი გონია რომ ну, а შემიძლია არაფერი რა, ახლა ეგეთი ვარ. არის ბიჭი აქვს მე ახლა დამოკიდებული ადამიანი ძალიან ბევრი ეგეთი. ძალიან ბევრი ეგეთი. გონია, რა აღაულია და არაფერი და ახლა ეგეთი ვარ და ისი შესაძლებლობები მაქვს და მე მუშაობთ, ხო, აღმოჩნდება რომ აქვს ტიპს. უბრალოდ ეს ტკივილება ის და იმის გაყუჩება უნდა ამ ყველაფრის ნიადაგს. შო? აღედავ როგორი ვარ არის ის ყველა. ეს პოჯების პროცესში მოდის როგორი ვარ, აღირებულები გამაჩნია. ეს არა საინტერესოა. მე იოლდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ რაც უფრო კარად შეიმეცნებ შენ თავს, მაგარი მუღამი გაქვს რა, кайფია. кайფია, кайფი გაგებთ. გეთანხმებით, ნამდვილად გეთანხმებით. ძალიან დიდი მადლობა ია. ისეთი სასიამოვნო მოსაუბრე ხართ, რომ არ გაგიშვებდით კიდევ 1-2 საათი, მაგრამ ის და ყველას მოკლედ მოგიწოდებთ რომ ვიყოთ ბედნიერები. მუშაობის შედეგად მოდის ბედნიერება და ბედნიერება არა სინზე მორწმეული რაღაცა. გეთანხმებით. უღრმესი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. მიყვარხარ, ძალიან მიყვარხარ. და დროებით, აბა. ბედნიერად. ასეთი პოზიტიური და სასარგებლო ინფორმაციით დაგემშვიდობებით. შემდეგ გადაცემაში კი გვექნება განხილვა ეზოთერიკის და რიცხვების საერთო ძალა, როგორ შეგიძლიათ გამოიყენოთ და მომართოთ თქვენთვის სასიკეთოდ.